spaminat. Ну что там впереди, мы не знаем, и прошлое хотим все еще догнать. Ალბათ ბევრ მარიცის, რომ რუსეთის პაროდიული ჟანრის ჯგუფის ექსპების წამყვანი მსახიობი გია გაგუა ფოთელია. Ის რუსეთის დამსახურებული სახალხო მსახიობია. Მას რამდენიმე დღეში 94 წელი უსრულდება და მოსკოვში საიუბილეო საღამო იმართება. აღნიშნულთან დაკავშირებით ფოთში რუსეთის ცენტრალური არქის ORD-ის გადამღები ჯგუფი ჩამოვიდა. ჟურნალისტის პოლინა კრავეცის თქმით, გია გაგუაზე ფილმს იღებენ სახელწოდებით სიყვარული. Მან გაოცება ვერ დამალა იმის თაობა ბაზირუმ გია გაგუა მშობლიურ ქალაქში ისეთი პოპულარული არ არის როგორც რუსეთში. ჩვენთან გია გაგუა ძალიან პოპულარულია. გვინდა და გადაგვეღო ადგილი სადაც იზრდებოდა და პიროვნება ჩამოყალიბდა. აღმოჩნდა რომ მშობლიურ სკოლაში კარგად ახსოვდა უყვართ. გადავიღეთ მისი სახლი და ასე შევქმნით გია გაგუას პორტრეტი. გია გაგუა მეხუთე საჯარო სკოლის კურსდამთავრებულია. პედაგოგებმა მისი ბავშვობა გაიხსენეს. ბატონი გია არის ჩვენი სკოლის კურსდამთავრებული გია გაგუა. Ბავშვობა გავიტარებია ჩვენ მე ერთად. ბავშვობაში იყო გამორჩეული მოსწავლე, ძალიან კარგად მღეროდა, სკოლის გუნდის წამყვანი სოლისტი იყო. Ასევე ჰქონდა ნიჭი ბაბუასაგან ბოძებული, ბაბუა მისი ცნობილი ფეხბურთელი იყო, ერთად ბევრჯერ ვითამაშნია ფეხბურთი. Წელს არის მისი საიუბილეო წელი, ჩვენთან სტუმრად არიან რუსეთის ფედერაციის პირველი არხის ჟურნალისტები, მზადდება გადაცემა საიუბილეო წლისათვის ბატონი გიას. Ну, случай антолоши завида Московში. Дамтара Академия ხელოვნების და რეჟისორო. Миси პირველი ანსამბლი იყო გიმბონ. Შემდეგ ექსბები. Თან მოღვაწეობს ანშლაგში. ერინდა დუბავიცკაიასთან. Ყავს ორი გოგო, ქრისინა და ვიგა. Ისინი მსახიობები არიან. მიწვეული ვარ ORT-ში პირველ აღზე ბენეფიზზე. Მიუფრინავ 11-ში ვიქნები. Პირველ კანალზე, არხზე, ORT-ის ტელევიზიით. გია გაგუა რუსეთში 80-იან წლებში გაემგზავრა და პაროდიული ჟანრის ჯგუფში ბენ ბონში დაიწყო მოღვაწეობა. Ამჯერად ექსპების წამყვანი მსახიობია.